მოგესალმებით, დღეს 23 მაისია, გადაცემა დიდი შესვენება 45 წუთის განმავლობაში პირდაპირ ეთერში თქვენს წინაშეა. წარუძღვება ჩემი უნიჭიერესი კოლეგა გიორგი წულაია. Და მუდამ პოზიტიურ განწყობაზე მყოფი არაჩვეულებრივი მერი ნაკაშიძე. Ar da gauitlet, zvirposul de lemahurebleb, ჩვენი გვერდის გამოწერა სოციალურ ქსელში, ეს იქნება Facebook-ი, TikTok-ი, Instagram-ი, იაქტიურეთ და მოგწერეთ თქვენთვის საინტერესო თემებს. Დღეს უმნიშვნელოვანესი თარიღია, ქართული რადიოს დღეა და მინდა მივულოცვა აუცილებლად რადიო მაუწყებელს, ყველა თანამშრომელს, ყველა მსმენელს და ვუსურვო წარმატებები. Კი, განსაკუთრებით აღნიშნავ ხოლმე ამ დღეს, იმიტომ რომ მე თვითონ რადიოში მუშაობ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, აჭარის რადიოში. ჩვენს ტელემაყურებელს მინდა შევახსენო, რომ აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ტელევიზია და რადიო ერთიანი ორგანიზმია. შესაბამისად, განსაკუთრებით ულოცავ ყველა თანამშრომლებს, მე შენს გილოცავ ასევე. 93 წელი შეუსრულდა რადიო აჭარას, ულოცავ ნამდვილად და ვუსურვებ ძალიან ბევრ მსმენელს. რადიო აჭარიდან მოვდივარ, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მუსიკალური წამყვანი ვიყავი ამ რადიოში და ულოცავ ყველას, არ ჩამოვთლე ადამიანებს, ვინმეს გული რო არ ვატკინო, ასე რომ თქვენიანი ვარ მეგობრებო და მუდამ ის რადიოს რომანტიკული გარემო რადიოს სხვა სითბო აქვს დღემდე მოყოლებული, იმიტომ რომ აი ტელევიზია უფრო ისეთია, ენერგიულია, უფრო რადიო უფრო კომპაქტურია, აი მანქანაში ცოძიხარ ხოლმე რადიოს ჩართავ და ეგრევე მიიღებ შენთვის სასურველ ინფორმაციას. საქართველოს რადიო, რომელიც 1925 წლიდან მაუწყებლობს, ერთ-ერთი უძველესია მსოფლიოში და მას 98 წელი შეუსრულდა, ხოლო რადიო აჭარას 93. პირველი საცდელი გადაცემა ეთერში 23 მაის 1925 წელს გადაიცა და დაიწყო საქართველოში ხმოვანი ერა. Პირველად გაჟღერდა რადიო წამყვანის დიქტორის ხმა და ეს ჩვენი ქვეყნისთვის წარმოიდგინე როგორი მნიშვნელოვანი იყო, გიო. Საცდელი მაუწყებლის შემდეგ რადიო რეგულარულად მაუწყებლობაზე 1927 წლის თებერვლიდან გადავიდა. თავდაპირველად ეთერში მხოლოდ საუბარი და ცოცხალი მუსიკალური ჩანაწერები გადიოდა. არ შემიძლია არ აღვნიშნო რადიო აჭარა, რომელსაც 93 წელი შეუსრულდა, კიდევ ერთხელ ვულოცავ. Პირველი ინფორმაცია რადიო აჭარა 1930 წლის მაისში გადასცა. თავდაპირველად მოსახლეობას მაუწყებლობა საქალაქო კვანძის მეშვეობით მიეწოდებოდა, ხოლო მე-20 საუკუნის 50-იანი წლებიდან აჭარაში მოკლე ტალღებზე გადამცემი რადიო სადგური. 1968 წლიდან კი საშუალო ტალღოვანი სადგური ამოქმედდა. 1998 წლიდან აჭარის რადიოს მაუწყებლობის დრო 8 საათამდე გაიზარდა და დაემატა ახალი გადაცემები და რუბრიკები. Ეხლა კი 24 საათიან რეჟიმშია. კი ბატონო, და კიდევ ერთხელ ვულოცავ ამ უნიშნელოვანეს თარიღს. შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, აჭარის რადიოს, ესე იგი ტალღოვანი ხაზი უნდა დაიჭიროთ დიაპაზონზე FM 104.5. მოდი ახლა ნახოთ ჩვენი კოლეგის მომზადებული სიუჟეტი. Ქეთა ჩუთლაშვილის რადიო FM 104.5-ზე. დიდი სიამოვნებით. საქართველოს რადიო, ყველაზე სანდო მედია 98 წლიანი ისტორიით. მოლაპარაკე ხუთის საცდელი გადაცემა 1925 წლის 23 მაისს გავიდა. Მრავალ გამოწვევას გაუძლო და აუდიტორიისთვის გამორჩეულ მედია საშუალებად იქცა, როგორც ინფორმაციისა და კომუნიკაციის გავრცელების საშუალება. Salmabit, ce pasă radio, spunele, voi tot și asta informație, că am și vom tavare, că am văzut că mai ce mai e mergul la zăgagat not. აქ არის ადგილი, სადაც თითქმის საუკუნოვანი ისტორია გრძელდება. საზოგადოების ცხოვრებაში რადიოს ყოველთვის ჰქონდა უმნიშვნელოვანესი როლი, მარტო ერთი მიზეზით საკმარისი ამისთვის, რომ ის არის ყველაზე ოპერატიული და აქედან გამომდინარე
მისი მოსმენა არის შესაძლებელი ყველგან, ორსასმენების საშუალებით, ასევე მანქანაში ადამიანის სამსახურში სანამიმო შეუძლია იყოს ინფორმირებული, კონდეს მოსმენილი კარგი მუსიკა და გაგებული ბევრი საინტერესო ამბავი. რადიოში გადმოცემული ინფორმაცია არის უფრო მოკლე, ლაკონური და შინაარსიანი და შესაბამისად ტელევიზიისგან განსხვავებით სულ სხვა სიტუაცია. აქ და ვფიქრობ, რომ უფრო უკეთესია ინფორმაციის მისაღებადაც. რადიოს მთავარი ხიბლი არის ალბათ ინტიმი. ხო არა, მესამე ადამიანი, მესამე არაფერი არ არსებობს. არსებობს მხოლოდ ის ადამიანი, ვინც ყვება და ვინც ისმენს. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ყოველი დღე აქ არის საინტერესო, თუნდაც იმით, რომ ვიზუალურ ურთიერთობას ვამყარებ ჩემს მსმენელთან წარმოსახვაში. შესაბამისად, ეს ყველაფერი ძალიან შინაარსიანი, საინტერესოა. რადიოში მუშაობა არის რაღაცნაირი ჯადოსნურობა, იცით? ძალიან დიდი ნაწილი დროის გადის ადამიანების გადაადგილებაში და ეს გადაადგილება რაღაცნაირად ივსება ჩვენი ხმებით და მე მინდა, რომ ეს განსხვავება, რაც არის რადიოსა და ტელევიზიას შორის, მსმენელმაც კარგად გამოიყენოს. რადიოში მუშაობას აქვს ძალიან დიდი ფანტაზიის, უნარის გამომუშავების ნიჭი და ასევე გარდა ამისა აქვს ხიბლი ის, რომ შენი ხმის საშუალებით ახდენ ადამიანებში ამბის კონსტანტაციას ისე, რომ მათ შენ ისე უნდა მოუყვე ამბავი და გადასცე, რომ წარმოიდგინონ ამ ამბის შესახებ კადრის გარეშე თუ რა ხდება, როგორა და ასე შემდეგ. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში რადიო იყო მხოლოდ ერთადერთი საშუალება იმისთვის, რომ ადამიანებს მიეღოთ ინფორმაცია. დღეს ასე არ არის, ამიტომ ამ კონკურენციაში ძალიან დიდი ძალისხმევა სჭირდება იმას, რომ ადამიანებს მხოლოდ რადიო მოასმენინო. მაგრამ რადიო მაინც შეინარჩუნა თავისი მსმენელი ამავდროულად, თუნდაც იმ ინტერნეტ სივრცეში გადასვლამ განავითარა ის, რომ დაუშვათ ჩვენ გვისმენენ სხვადასხვა რეგიონებში უკვე კომპიუტერის საშუალებით. როგორც იყო რადიო, დარჩება ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზე, იმიტომ რომ რადიო ტექნოლოგიების სამყაროში განვითარების არაერთი ეტაპი გაიარა და ეს ახალი ამბავი არ არის. მთავარი ალბათ არის მაინც ნდობა. ნდობა არის ჩვენი საზომი, ჩვენი მიზიდულობის მთავარი ინსტრუმენტი. იყო მოსაზრებები, რომ რადიო დროს ვეღარ დაეწევა და ასე შემდეგ, მაგრამ წლება არჩვენა, რომ ეს ყველაფერი არის მტკნარი სიტყვები და მეტი არა. ძალიან კარგია, რომ იმ ადამიანებთან ურთიერთობით ვიწყებ დილას, რომლის დანახვაც მე მიხარია, იმიტომ რომ ყოველი დილის სტუმარი ჩვენს გადაცემაში არის ძალიან წარმატებული ღირსეული და ამ ადამიანებთან ერთად დაწყებული დღე, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად, წარმატებულად და შინაარსიანად სრულდება. ჩვენ განსაკუთრებული დღე აღვჭირდება იმისთვის, რომ აღვნიშნოთ რადიოს დღე, ყოველი დღე რადიოსია. უამრავ რადიოსაშუალებ ხმას შორის, იმ უამრავ გადაცემას შორის თობით, ობიექტურობით და რაღაცნაირი კრეატიულობით გამოგვარჩიოს მსმენელმა. ამიტომ ერთი დღე ჩვენთან არის უფრო მეტი, ვიდრე სხვა სამსახურებში. რადიო არის მუდმივი თანამგზავრი, რომელიც მსმენელთათვის უხილავი, მაგრამ ერთგული მეგობარია. FM 104.5. რადიო აჭარა. კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, რადიო აჭარას 93 წელი შეუსრულდა და ვულოცავ, ხოლო ქართულ რადიოს 98 წელი. ეხა კი სტუმრად ყავს სტუდიაში ერთგული თანამშრომელი, რომელიც 53 წლის განმავლობაში თავისი პროფესიონალიზმით და სიყვარულით ემსახურება რადიო აჭარას. ბატონი გოგი მურვანიძე, სპორტული ჟურნალისტი. მოგესალმებით, გილოცავთ. მადლობთ, თქვენც გილოცავთ. ბატონი გოგი, თქვენ ფაქტურად ხალთ ცოცხალი ლეგენდა აჭარის რადიოს. წლებია ემსახურებით ამ საქმეს, რასაც ქვია სპორტული ჟურნალისტიკა. თქვენი ხმა დღემდე ჩამესმის, აი ბათუმის დინამოს პირველი თამაშები, როდესაც იწყებდა დინამო, აი თასი რომ მოვიგეთ, ის დაუვიწყარი მატჩები, ყოველთვის თქვენი ხმა ზდევს ხოლმე ამ მოგონებებს. მოდი გითხარით, რას ნიშნავს იყოთ აი ამ ისტორიის ნაწილი, რასაც ქვია აჭარის რადიო და სპორტული კომენტატორობა. ჩემო მერე, ჩემო გიო, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისათვის. მართალია, თქვენ წარმოადგენთ მე როგორც სპორტული ჟურნალისტი და სწორიცა, ასე მიცნობს მე საზოგადოება, ჩვენი ტელე და მაყურებელი, მაგრამ ვიტყოდი ერთ რამეს. ჩემი პირველი ნაბიჯები ჟურნალისტიკაში, ჯერ სულიად ყმაწვილი ვიყავი, 20 სასახლე მაშინ გადაიდგა. აი, მაშინ დავანტყოფდი, შეიძლება ვთქვი, დავადდი რადიოთი. მე გამიმართლა.
ჩემო კოლეგებო, რომ მართლაც უძლიერეს ჟურნალისტთა კოჰორტაში მოხვდი. Და ჩემი პირადი პედაგოგი, ნამდვილად ასე ვუწოდეთ მე მას, ათგანსვენებული უძლიერესი ჟურნალისტი ანდრო სამბახეთზე იყო. Აი, მაშინ ამ ჩამოყალიბდი მე როგორც პროფესიული ჟურნალისტი. Მართალია, შემდეგ 2010 წელზე მეტი მე ადარის ტელევიზიაში ვიღავ უკვე წმინდად გამოკვეთილი როგორც სპორტული ჟურნალისტი, მაგრამ მე მინდა ტელემაყურებელს შევახსენო, რომ სანამ გაიხსნებოდა აჭარის ტელევიზია, აი რადიოში ი პირველი წლების განმავლობაში გარდა სოფლის მეურნეობის რედაქციისა, ყველა გადაცემის რედაქციები, როგორც კორესპონდენტი, შემდეგ თანდათან საფეხურებს გავდიოდი, ვიღავი რედაქტორი და ბოლოს ჩონებული სამთურ სამბახეთზე შევცვალე მხატვრულ დრამატულ მუსიკალურ გადაცემის უფროსი რედაქტორის პოსტზე. Საინტერესო ნამდვილად მუშაობა იყო აჭარის რადიოში, ნამდვილად კარგი ხალხი მუშაობდა, ისეთი ძლიერი პროფესიონალები. თუკი საქართველოს რადიო ამახოს, რომ ყავდა ისეთი ლეგენდარული დიქტორი, როგორც იყო ქეთე ვალანდია, მე მოვისწარი პირადი და მასა შეხების წერტილი მქონდა, ისე ამახობს აჭარის რადიო, რომ ყავდა ანზორ ჭიქაშვილი და ნათელა გოგიტაური. აი მისი ხმელი ხმებია. Დასაკვირველია. Ai dam, ei, scuelea, ce am mutat, ai mirat nu adeci coria, ce ta curize, e legende bihoi, sau că te sua damiane bi, mușo obdinciu, dar n-am duli profesionale bi. Ai matrel și vizir de bodi, aliu de bodi, rogor jurnalisti, da, ai tremte mo acție. Trebuie să rogori taoba, batonul. Ahla, gătuit, magă, toate șoris. Quella profesia și cir, s-o de sat taoba ta sulam în dinare obs, și le va tota ricosari, să se ceaur de bi, magra, pe dinierica monoclisia, ce are radio, romes sinteze, dar asta e va halgaz dobisa da, cueli taobis, ce ma, un timine ulot cu deba, ale se albate imizez iarom, isini, cergerobit, și-am o diară cu stadea, și-a corespondent de bi, ce-a întâlnit, alib de bian, deci feuian, da, cu es, un timine ulot, vin dinare obs, es procesi. Da, გულა ხდილად გეტყვით, მე ვამაყოფავით, რომ აჭარის რადიო ახლა ჩვენ ერთ-ერთი უძლიერესია თავისი პროფესიონალიზმით, თავისი გადაცემებით. Ai ყველას ვერ ჩამოთვლი, ვინმე ის მართლაც გამოუჩება თქვენ თვის არ იყოს, მაგრამ ახალგაზრდა მენეჯერის დათო ტრაპაზის ხელმძღვანელობით, აი მართლაც ის ის სიამონებას ანიჭებს მაყურებელს. Მისი ყველა გადაცემა, მისი წამყვალები, მისი დიქტორები, მელია ჩამოთვალო ყველა. მე ნამდვილად მე ჩემს მოვიკითხავთ აქედან ვულოცავთ ამ ნამდვილად მე წმინდა მიულოცო არის დავით ნამდვილად ახალგაზრდა მენეჯერი ისე კარგად შეიწყო კოლექტივს ყველა. აი ჩვენ როგორ შეიძლება ვინმე გამომჩეს, ამიტომ არ ვამბობ, ჩემი ძველი ეთების თაობის ხალხი რომ არის იქ, აი ციზო ჩხაიძეზე, რუსიკო წიტლიძე, რომელიც ათი წლები მუშაობდა ჩვენ და ირმა ჩხაიძე და მებონია. მებონია რასაკურია, ჩედელებით შემდეგ მოვიდა ჩვენ თარმართალია, მაგრამ ისე ლამაზად შეერწყა ჩვენ ორგანიზმს, რომ დღეს ერთ-ერთი პროფესიონალი ჟურნალისტია ჩვენი რადიო წამყვანი. ბატონო გოგი, მოკლედ რომ ვერაფერი ავნო რადიო ხმას და ამის ოსტატობა ძალიან რთულია. ხმით გადმოსცე ემოცია, ჰქონდეს ესეთი მაღალი მეტყველება და შინაარსობრივად მიაწოდო მსმენელს ის ყველაფერი, რაც არის ჩაფიქრებული. თქვენ ისეთი ოსტატები ჩამოთვალეთ ახლა, რომ წარმოუდგენელია იმათ ხელში, როცა გაიზრდები, რომ ეს ყველაფერი ვერ გადმოსცე. Რას ურჩევდით ახალ თაობას და რა არის ამის მიღმა? Როგორ შეიძლება გახდეს პროფესიონალი ადამიანი ოსტატის გარდა, რა თქმა უნდა, შრომაც საჭიროა? Და რა არის უმთავრესი ამ პროფესიაში? Расакуреле ყოველდღიური ყოველდღიური მუშაობა და ზრუნვა საკუთარი პროფესიონალის დასამაღლებლად. მართალია შეიძლება პედაგოგები მაგრამ ძლიერები ყავდეს, მაგრამ სადღაც მარის მეორე ფაქტორი. ღვთიური ნიჭი უნდა კონდეს, უნდა იყოს შინაგანად მომზადებული, უნდა გისყობდეს. მე არ მინდა თქვა ერთად და ბერმაც სადა ჩვენთან მუშაობა. აი ბერმაც სადა. Თქვენ ამბობთ ჩემი რეპორტაჟები და რაღაცა ხმას დიდი მნიშვნელობა. მითუმეტეს თუ რადიოში მუშაობა, расакуреле როგორც ვიზუალს ტელევიზიაში მართალია რა. მაგრამ ისეთ რა იყო ჩვენთან ასეთი შემთხვევაც, რომ აი სადა ბერმაცა და კომენტატორობა, მე ხო პარალელურად აჭარის ტელევიზიაში როგორც გიორგი მძანა კომენტატორის ვიყავი, სადა მაგრამ ამას თავისი ნიჭი უნდა, უნდა ქონდეს თვითნაბადი ნიჭი უნდა ქონდეს, რომ გიწყობდეს ბუნებას, ხელს ბუნებას. ქართულ ანბანში მოიძებნება ასეთი სიტყვა, მჭერმეტყველი უნდა იყოს. Არასაკრული, უნდა ქონდეს ძალიან. Მე ლოგიკა კარგად საქმისადმი
Tu argac, azloneba, logica argac, argic copsel, ai gunivri horizonti, tu argac parto, ca gici de matici, vergam, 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 Sudeli, magar, am din ele legendarul imi sudeli. Acum artalia, când asta revii, ai aia, am avut uaglis magali tebi. Da, da. Ancelot, iubia, vin mi-a xlat gurile din sudeli, era. Ragau că tariu. Ragul, am mers unde vitru gurdari ca, ma naxla, Manchester City stan, gurdat cu tariu, alis ver gurcimati gurz guli. Magram, da, mers unde vitru armitcem, da, car xot dari ca bas. Magram, agia era vini usma, thamasis mere. Când ai cât xaudi amasro. Chiar versiunea sulea totul este avaleba. Dar amit o este nici sunda conde. 6 zile, dar măcă de mult vreme. Ii smoksem steurul ăsta, dar zas gicuene. Iho, iho, argi pe gurtele, ar nici n-au simasru. Automatul ce nici n-a bic argi mțurtneli de. Sare paralel, mi s-aro. Iho, argi jurnalisti, ar nici n-au simasru. Și în 6 zile, tocat radioși mușau. Curios gat pe Gheorghe, curios gat cu tertra mi s-a hlat angas. Dar radio zria, o la fel, comentatorul zice, am vorbit să o var. Iar după mi s-a hlat cu arsa să croie, cu beuri, iar gurțe, pe ori, este timat gani. Istoria comentatorului, ba, și în cauza mea, da, ce vei, televizia, ce vei, da, ce vei, nebun, sosul, ba, și zestan, mi-e uite, da, uite, mi-e dat comentatorul, ba, da, are da, șorsi, ora, zalia, sunt, da, ახლა რა ეკრა ერთხელ ორჯერ სამჯერ მივიდა და ბოლოს უთხრას ცხონებულმა სოსო აბაშიძემ უნიჭერისმა ჟურნალისტმა პოეტმა პროზაიკოსმა ყვალ და უთხრა რომ იცი რაო ხმარო გაგიუჯობესო საჭიროო სხვაც გახვიდე ზღვის პირასო კენჭები უნდა აიღო და პირში შეიგუბა და ხშირად ატრიალო და მოგივა ხმაო და მართლა დაიჭი კი ეს მეტყველების როგორ ფიქრობ რა გამევიდო და მე წერე სხვათა შორის მეტყველების გაკვეთილები აუცილებელია იმისთვის რომ ტელევიზიაში და რადიოში სრულფასოვნად შეძლო მუშაობა და მეტყველება და ეს არის განუცხადებელი. ხილს მეტყველების პედაგოგები ხილს ადებინებენ რომ აი იმასთან ერთად სწორად ისაუბრონ და გერები სწორად წარმოთქვა. რა საკურია რას პედაგოგი ასეთ კითხვა მაქვს თქვენთან ძალიან დიდი ხანი მუშაობთ ამ უწყებაში და ბევრჯერ ქონიათ შანსი აგერჩიათ ტელევიზიაში მუშაობა და არა რადიოში, თუმცა თქვენ მაინც დარჩით რადიოში. ზაკარისად გავატარე ტელევიზიაში გიო. 20 წელს და მეტი ვიყავი მე მუშაობდი ახალგაზრდობს და უთმე შემდეგ ადგილი. და მოხდა კიდევ ერთი რამ, აი გულისგან უნდა ვაგიარო, რაღაც ძალიან კრიტიკული შეკითხვა დამისვით. მე კიდევ შემეძლო გამეგზელება ეს კუჩებზე არ იყო დამოკიდებული. შეიცვალა მთავრობა, შეიცვალა სხვა პოლიტიკური ძალები მოვიდნენ და არ ვინდა წავალს ეწინა მთავრობის ეს წარმოადგენდნენ, რომელიც მართავდნენ აჭარის ტელევიზიას და რადიოს, წარმოვიდგინეთ თქვენ, რომ მათი გადაწყვეტილება მიიღეს ასეთი, რომ თითქოს, თითქოს, ამას პირველად ლაპარაკობ, რაღაც თქვენ არ ვიტყოდი მე ამას, არ ვისაუბრებდი, თქვენ ვარ დაგესვათ ეს შეკითხვა. თითქოს მე უკვე მოხუცებული ვიყავი ეკრანის, მაგრამ ამასობაში მე ჩემთვის ეს ვერ მწყენია, მაგრამ ისე გამიკვირდა. Ამას გეტყვით, იმიტომ რომ თუ კი ავიღებთ სოფლიოს ტელევიზიების მაგალითებს, არ ჩამოკითხეთ რა თქვენ. თქვენ გივე ცნობილი რომ ჩვენ სწორება ამერიკაზე გვაქვს სწორი არა და ამერიკის ცნობილი ტელევიზიაში ის ფერატკანიანი კომენტატორები, რომლებიც მილიარდელები არიან და ისი თქვენ ვინ არის, ისი წამყვანები, რა ასახში და როგორ ფუფუნებით ატარებენ და როგორ არიან და მათთვის არავის არ უთქვია. იგივე ქეთება ლანდია. მე მახსოვს 90 წლის სიტყვის მიხსეული, აი ხელით აყავდნენ კიბეებს და მოყავდნენ, ოღონ საქართველოს მისი ხმა გაეკონა. Მე დღესაც ახლა აი არ ვიტყვი ისე რომ ტრაბახით მეტკი ასე რომ ვთქვა ტელეაბა ახლაც მხვდებიან ჩემი თაობის ადამიანები და მართლაც რომ ახსენდებათ ის წარსული ერთგვარი ნოსტალგია ყვენ ჩემი ხვის მიმართ ჩემ წაყვალილი რეპორტაჟების მიმართ ყველაფერი მე სიემონის ეს ყველაფერი არა მე არ წყდა გული კარგი თაობა მოვიდა ახლა აჭარის ტელევიზიაში ჩვენი ბესოს და არიან ახალგაზრდა ბიჭები და კომენტატორები და ნუ ირაკლი დარცველიძე ყველა ბიჭებიგან რომელსაც უკვე ხალიბდებიან ნამდვილ პროფესიონალურ ჟურნალისტებად და მე მიხარია რომ საიმედო ხელში სპორტული ჟურნალისტიკა აჭარის ტელევიზიაში ეს სიამოვნებს მე ახლა ყოველ ჩვენ ხო არ ვიქნებით არა მოდის ახალი თაობა მათ უნდა დაუთხოთ სარბიელი
ჯერჯერობით მე ყვაყოფილდები რომ ჩემი სამწუხაროდ თუმცა თქვენი ხმა მაინც სანუკვარია და ენატრება ადგილობრივ გულშემატკივარს და არა მარტო დარწმუნებული მე დააჭარის რადიო ერთად ვერდები რადიოში ხო შეიძლება თქვენი 7 წელსაც ჩემო მერი 100 წლიან იუბილეს ვიზეიმე ძალიან მინდა დავისწრო მიიღო მონაწილეობა ამ სამკუნოვან იუბილეში მიიღო და ამჩიკიდან 53 წელი ჩემია სიამაყით მინდა გითხრათ რო არაფერი არ გაეკეთები აჭარის რადიოს აი საქართველოს მასშტაბით ყველაფერი მხოლოდ ერთი დამ დარჩება რომელსაც ალბათ ყველა შურის თვალით შეხედავს და ინატრებს კეთილი შური თვალით აჭარის რადიო ჩვენ არ ერთხელ გვითხოვს მაგრამ შემოთობა კი ახალგაზრდა მითა იცოდეს აბ მოდის ახალგაზრდაობა რომ ქართული პოეზიის მეფის გალაქტიონ ტაბიძის ხმა ხო აჭარის რადიომში ეს არის ოქროს ფონდი აჭარის რადიოს გენიალური ოქროს ფონდი სადაც ახსენეთ თქვენ გიო ოქროს ფონდი და მე ამაყი ვარ ბედნიერი ვარ რომ ეს დამეთახმება ჩვენი უნიჭერესი ჩვენი თამაშობელი და როგორი რეჟისორი ჟურნალისტის ჩვენი ხათუნა ბერიძე დამეთახმება თვითონ განაგებს ამ ფოთს რომ და მასაკურველია და უნდა ვთქვა რომ 80% 70% ოქროს ფონდში რაღაცა ჭარის რადიო აქვს ჩემი წვლილიც შეგრით იმიტომ რომ იყო კარგი დროები ჩაწერილი ხმები ჩაწერილი შენახული ხმები იმიტომ რომ წლების მანძილზე როცა მე ვიყავი ხატრო დრამატულ მუსიკალურ გადაცემათა რედაქტორი სხვათვის მე პარალელურად სპორტის მიყავდა მაშინ იყო ასეთი რადიო ჟურნალი იალკან და მე ვიყავი საბჭოთა კავშირის რედაქტორიც რა არ ვიყავი თან ვიყავი კორესპონდენტი ყველაფერი მე ვაშუქებდი ტბელობას მე 11 წელი ვაშუქებდი ტბელობას ხეხაძირის ხეობაში ერთი 11 წელი მეტი ვაშუქებდი სარფში კოლხობას აი პირველი ნაბიჯები რო გადაცემების ვაკეთებდი ჩვენ ახლა გაიათულდა იცით რა თულ გადაცემებს ვაკეთებდი დამეჯერეთ რა რთულია ჟურნალისტის მშობა ماشي მე მგონი თქვენ დამეტახმებით ყველა რადიო კომპოზიციებს ვაკეთებდი ერთ-ერთი რთულესი ჟანრია რადიო ჟურნალისტიკაში რადიო ჟურნალი ყველაფერს მოიცავს ეგ და ახლა ადვილია საინფორმაციო მოკლე გადაცემები რადიო ჟურნალისტა ახალი წელი როთენდებოდა ჩემო მერე ახალი წელი ჩვენ თუ მივასწრებდით ესე იგი სახში ყოფნას აზურის ნაბეხიძე როგორც პროფესიონალი ესე იგი ბოლო წუთამდე გამუშავებდა ცხონებული აცხონა ღმერთმა და ჰქონდა ასეთი გადაცემა ზუსტად ღამე 11 წუთები გადიოდა ერთსათიანი გადაცემა ახალი წელი მომზადდება გაუღეთ კარი ეს იყო ცალკე გადაცემა და მეორე დღეს პირველში უკვე გადიოდა ახალი გადაცემა ისი ვერცატიანი შენ გიმარჯოს წელო ახალო რაშნო მაჭირდებოდა რამდენი რამ მიჭირდებოდა ამ სად იყო დასვენების წელი ჩვენს ტელემაყურებელს მინდა შევახსენო რომ ოქროს ფონდი გახლავთ უნიკალური პროექტი რომელიც ესე იგი განახორციელა აჭარის საზოგადოებრივმა ტელევიზიამ და რადიომ ეს არის ცნობილი ადამიანების ხმები რომელიც თავმოყრილია ესე იგი აჭარის რადიოში და საგანძური საგანძურია და მათ შორის ქართული პოეზიის ჯადოქრის გალაქტიონ ტაბიძის ხმად შეგვიძლია მოვისმინოთ აი ამ ოქროს ფონდში ბატონ გოგის მე მადლობას მოუხდი იმისათვის რომ დღეს დაგვითმოთ რო და გვეწვია სტუდიაში კიდევ ერთხელ გილოცავთ რადიოს დღეს ბატონო გოგი და გისურვებთ წარმატებას გილოცავთ და წარმატებებს გისურვებთ ჩემო მერი ჩემო გიორგი კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის და მინდათ აი დამშვიდობების დროს ვისარგებლო შემთხვევით და ჩემი რადიოს ყველა თანამშრომლებს ყველას ყველას ხელმძღვანელობით დათოს გარგაბოთია პარცეს სისოს პერსონალ ჟურნალისტურ კორპუს ყველა ადამიანს ვიწოს 4 საათი იხსვის იმისათვის რომ სმენელს მიაწოდოს ობიექტური სწორი გამართული ინფორმაცია ასიამოვნოს თავიანთი გადაცემებით და მინდა ვუსურო რომ ერთად გვეზეიმოს აჭარის რადიოს 100 წლის იუბილეი. ყველას მოვიკითხავ დიდი სიყვარულით, ყველა ჩემი თანამშრომელი იყო, 100-ს მოვიკითხავ, რომლის დროსაც საშუალება მომეცა მოუხვედრილიყავი ამ საოცარ გარემოში, რასაც აჭარის რადიო ქვია. გილოცავთ ბატონო გოგი კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებთ. ეხა კი მოჭიდავეთ საერთაშორისო დღეა დღეს ასევე და ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ნონა მგზავრიძემ მოგვიმზადა. შვილი 14 წლის ბერძნულ-რომაული სტილით მოჭიდავე. ვაჭარაში ბერძნულ-რომაული ჭიდაობა ძალიან განვითარებულია. პირველად 4 წლის ასაკში
dedam da mama mi miqvana chidaobashi kuirashi vardishop 6 dghe 60 saats vardishop miqtsavebi sakartvelos chempionatze davikave meore adgili da tvis polos gavemgzavrebi ruminatsis saertashoriso turnirze sadas mertis qalobit gavxtevi chempion chemi otsneba gavxte olimpiuri chempioni 8 წლის ვიყავი, როდესაც მე დავიწყე ჭიდაობა. ჩემი სურვილი იყო და ჩემი ნებით შემოვედი ჭიდაობას. წელს გავხდი საქართველოს ჩემპიონი. დასო ჩემდი შენს თანატოლს. კარგ შრომას რომ მიაღწიონ დიდ შედეგებს. მე ვარ ლევან დიმიტრაძე. მე 11 წლის ვიყავი, რომ ვარჯიში დავიწყე. საქართველოს ჩემპიონატზე მეორე ადგილოსანი ვარ და საერთაშორისო ტურნირების გამარჯვებული. 6-7 საათს ვარჯიშობ. Dilas vkebi, vardzisho, mere skolashi miwdivar, mere darbashi miwdivar, vardzisho. Chemi surili aris, ro Evropis da msoplio chempionatze viasparezo da gavaketo kargi shedegi. Daakhloebit 10 tselia ukve sportshi var chartuli, satsqis etapze daakhloebit 12 tselis asakshi davitsqeb chidaobaze momzadeba tbilitshi vardzishudi. Var saertashorisho da respublikuri turnirebis gamarjvebuli. Ასევე საქართველოს მრავალგზის პრიზიორი, მივიღე ტრავმა შემდეგ, ის შედეგადაც ფაქტურად მალევე მომიწია სპორტში ჩამოშორე. უკვე 3 წელია აქტიურად ვარ ჩართული აჭარის ნაკრების მზადების პროცესში. ჩემთვის დიდი სურვილი იყო რა შედეგებიც ვერ მივაღწია მე სპორტული კარიერის დროს, მქონდა სურვილი რომ ჩემს მოსწავლეებს, ახსაზრდელებს მიეღწიათ იმისთვის, რაც აუხდენელ ოცნებად დამრჩა და დღესდღეობითაც აქტიურად ვშრომობ იმისთვის, რომ ის პროვალები დავიპყროთ, რაც აქტიურად გვინდა, რომ იყოს შექმნილი ჩვენი რეგიონისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის. რაც მეტი სპორტსმენი ეყოლება ჩვენ ქვეყანას და რაც მეტი ჯანმრთელი თაობა ეყოლება, ეს რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნისთვის წინგადადგმული ნაბიჯია და მათი კარიერისთვის და მათი ცხოვრებისთვისაც წინგადადგმული ნაბიჯია ეს. მოჭიდავე აუცილებლად უნდა ითვალისწინებდეს, რა თქმა უნდა, დისციპლინას, იმიტომ რომ დისციპლინის გარეშე შეუძლებელია ფიზიკურად აიმე შედეგის მიღწევა. თითოეულ მოჭიდავეს უსურვებ, რომ ის მიზანი, რისთვისაც ყოველდღიურად ამდენი შრომის გაწევა უწევთ და წვალება, აი ეს მიზანი და ჩანაფიქრი, რაც აქვთ, ასრულებოდეთ და მიღწევთ იმისთვის, რასაც ოლიმპიური ჩემპიონობა ჰქვია უმაღლეს მწვერვალს. კიდევ ერთხელ ვულოცავთ ამ დღეს აუცილებლად ყველა მშრომელ და მოჭიდავე ადამიანს. ეხლა კი სტუდიაში გვყავს მინდია შაინი აჭარის ნაკრების უფროსი მწვრთნელი და რამაზ ზოიძე ევროპის და მსოფლიო ჩემპიონი. გილოცავთ კიდევ ერთხელ. მოგესალმებით ბიჭებო, იყო ფალავანი საქართველოსში, ეს განსაკუთრებული მოვლენა, იცით რომ ამ სპორტის სახეობას სენსიტიურად აღვიქვამთ ხოლმე ქართველები, ოდითგანვე ფალავნობა ითვლებოდა გამორჩეულად საქართველოსში. რატომ გადაწყვიტეთ, რომ გამხდარიყავით მოჭიდავეები? მოდით რამაც თქვენგან დავიწყოთ. პირველ რიგში მოგესალმებით. ყველა მოჭიდავეს მიულოცავთ დღევანდელ დღეს, არამხოლოდ მოჭიდავეს, მოჭიდავების გულშემატკივრებს. რაც შეეხება, რატო გადავწყვიტე, ჩემი უფროსი ძმა იყო მოჭიდავე და აქედან გამომდინარე მეც, რა თქმა უნდა, დამაინტერესა ჩემს ძმას გავყვე პირველად შეჯიბრებაზე და ასე ვთქვათ, პატარა წონე, პატარა ვიყავი. რამდენი წლის იყავით? დაახლოებით 5 ან 6. უნდა მცირე რაოდენობის მონაწილე იყო და მთხოვეს, რომ მეც მიმიღო მონაწილეობა, რა თქმა უნდა, დავთანხმდი და იმ დღის შემდეგ დავჭი ჭიდაობაში. იმ დღის შემდეგ დიდი დრო გავიდა და გითხარით, როგორი იყო გზა ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონობა? რა თქმა უნდა, 21 წელი გავიდა დაახლოებით, რა თქმა უნდა, რთული გზა იყო, იყო იმედგაცრუებებით, იყო ტრავმებით, ძალიან რთული გზა იყო, თუმცა შედეგით ყოფილი ვარ ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონობა ახალგაზრდებში მრავალჯერ. ნუ არ არის მარტივი, რა თქმა უნდა, თუმცა ეს ჩემი საბოლოო შედეგი არ არის, კიდე უფრო მეტი მიზნები მაქვს და ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ მიზნებს აუცილებლად ავისრულებ. დღეს რა ეტაპზეა ქართული ჭიდაობა? როგორ ფიქრობთ, რა პრობლემებია, რა გამოწვევებია, როგორი თაობა მოდის? საინტერესოა თქვენი აზრი. თაობა, მე ვფიქრობ, ძალიან კარგი თაობა მოდის, იმიტომ რომ შევხედოთ ახალგაზრდულ ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატებს, საქართველოს ნაკრებს ყოველთვის აქვს ოქროს მედლები და ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან კარგი და საიმედო თაობა მოდის. რა თქმა უნდა, არის
ცირე დეტალები, რაც შეიძლება იყოს ეს პრობლემა, ანუ ფინანსური მხარე. Თუმცა ჩვენ ვცდილობთ, რომ ამ ყველაფერს გაუმკლავდეთ, მაქსიმალურად არ ვაქცევთ ყურადღებას აიმე დეტალებს, რომელსაც პრობლემა შეგვიქმნის, ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად გამოვიყენოთ ჩვენი შესაძლებლობები და მიზანს მივახციოთ. მინდიესთან გადავალ შემდეგი შეკითხვით, მინდია ჩვენ სიუჟეტში მოვისმინეთ, რომ სამწუხაროდ ტრავმის გამო თქვენ მოგიწიათ სპორტისტვის თავის დანებება. რამდენად დიდი იყო თქვათ აი ესეთ დროს ფსიქოლოგიური ტრავმა, რას ურჩევდით იმ სპორტსმენებს, ვინც ვერ ახერხებს სწორედ ტრავმის გამო ჭიდაობის გაგრძელებას, იმიტომ რომ როგორ წესი განიცდიან ხოლმე ამას ძალიან სპორტსმენები და როგორ მოახერხეთ ისევ სპორტში დარჩენა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მადლობა ჩვენი დღევანდელი დღის ესე ლამაზად აღნიშნვისთვის და გაზიარებისთვის და მადლობა მინდა მოხადო კიდე ჩვენს გულში მატკივრებს, ვინც ყოველთვის გვერდში გვიდგას და მიულოცა ყველა იმ მოჭიდავეს, ვინც შრომობს ძალიან ბევრს და ავიცი წარმატებებს უსურვებ. რაც შეეხება თქვენს კითხვას, რა თქმა უნდა ძალიან რთულია, რაღაც მიზეზების გამო როცა ძალიან ბევრს შრომობ და გიწევს მე ვარის თქმა შენი მოცნებებისთვის, მიზნებისთვის და ძალიან რთულია ფსიქოლოგიურად, თუმცა რაღაც კუთხით უნდა ადაპტირება მოახდინო და მე ეს გარდატეხა მოახდინე და ჩემი თავი ვიპოვე იმ კუთხით სპორტში, რომ ის რაც მე ვერ შევძელი იმ ბავშვებთან დაკავშირებით, რომლებიც ავიყვანე და დღესდღეობით უკვე საკმაოდ წარმატებულები არიან ამ კუთხით დავრჩი სპორტში და ნუ ტრავმა რომ მიიღეთ, რამდენი წლის იყავით? დაახლოებით 18-ის. მართ თუ ისე მარტივი იქნებოდა ფსიქოლოგიურად? მუხლის მინისკის ტრავმა მქონდა, მე უკვე რთული იყო უკვე ისევ სპორტში ოპერაცია და ისა და დაბრუნება აქედან გამომდინარე მომიწია უკვე სამწუხაროდ ვარის თქმა სპორტზე და გადავერთე უკვე სამწუხაროდ კარიერაში და საკმაოდ რთულია ტრავმები დღეს არსებობს ახალგაზრდებშიც და შემდეგ დიდი ასაკის პერიოდშიც ტრავმები იჩენს თავს და მაქსიმალურად მოფრთხილება და ამაზე მუშაობა არის საჭირო რომ მედიცინაც ეხმარება რა თქმა უნდა. დიახ, როგორც ვიცი 23 წლამდე ყავთ მოსწავლეები. რა სიტყვით ამ თაობაზე? ძალიან წარმატებული თაობა ყავს, განსაკუთრებით ხა შემიძლია ვისაუბრო აჭარის ნაკრების თაობაზე, რომლებიც გასულ წელს ხა და წელსაც უკვე ევროპის ჩემპიონებით და საკმაოდ განედივრებენ ამ კუთხით ძალიან თავისი შედეგებით და მიღწევებით და ძალიან პერსპექტიული და იმედის მომცემი თაობა მოგვის რა ესე თქო. თქვენი თაობის ადამიანებს ძალიან გამომუშავებული ქონდათ ეს შრომის უნარიანობა და ეხლა წესია, იმიტომ რომ გაჯეტებმა ხშირად ჩაანაცვლა ეს ყველაფერი და გახდა პრობლემა და ფიზიკური ვარჯიში უკვე თაობას ძალიან უჭირს და ვინც ამით არის დაკავებული ალბათ უკვე სახარბიელოა, იმიტომ რომ ნაკლებ დროს გაატარებენ გაჯეტებთან. ჩვენს დარბაზში შეუძლებელია ვარჯიშობდე და ისეთ გარემოში როგორიც ხა როგორი ჩემპიონებიც არიან, თუნდაც აგერა აღნიშნავ რამაზოიძე, ლაშა გუბაძე, გელა ბოლქვაძე, ისეთ წარმატებულები და მსოფლიოს ჩემპიონების გვერდით უკვე დიდი პატივია ყველა ახალი მოსული ბავშვისთვის თუ მოქმედი სპორტსმენისთვის, რომელიც აქტიურია ახალგაზრდებშია, კადეტებშია, ამ დიდ სპორტსმენებთან ერთად უწევთ ვარჯიში და შრომა და შეუძლებელია რომ არ გაგიჩნდეს სურვილი რომ გაიარო ის დატვირთვები, რასაც ეს ადამიანები განდინათ. აი როგორც რამაზმა აღნიშნა, 5 წლის ასაკიდან დაიწყო, ანუ შესაძლებელია უკვე 5 წლის ასაკიდან და რა თქმა უნდა დატვირთვა უფრო მინიმალური იქნება და კი ბატონო, შესაბამისად არის ხა 4 ჯგუფი ვარჯიშობს პატარა ასაკი, შემდეგ დიდების და 4 ჯგუფად არის კატეგორიებად დაყოფილი და შესაბამისი დატვირთვებით არის ყველა ჯგუფში რა თქმა უნდა. და რამაზ ეხლა რამდენი საათი გიწევთ ვარჯიში დღის განმავლობაში უკვე? ნა, როცა სამზადისი მაქვს შეჯიბრების წინ, ვცდილობ რომ დღეში სამჯერ მოახერხო ვარჯიში, ორჯერ აუცილებელია. სწორი ყובה ამასთან ერთად, სწორი ჯანსაღი ცხოვრება. ეს ყველაფერი ერთად ერთი მეორეს უნდა შეუხამოთ თუ არა სხვანაირად გამორიცხულია. რამაზ ეხლა რომელი ტურნირისთვის ემზადები საინტერესოა? ეხლა 1 ივნისი იქნება ყიგიზეთში სარეიტინგო ტურნირი, სადაც მივიღებ მონაწილეობას. შემდეგ კიდე იქნება ერთი სარეიტინგო ტურნირი უნგრეთში და ბოლოს იქნება სექტემბრისთვის შუარიცხვებში ამ სოფლიოს ჩემპიონატი. ძალიან კარგი. სოფლიოს ჩემპიონატი იქნება სალიცენზიო და რა თქმა უნდა ძალიან დიდი დატვირთვა იქნება. ფიქრობ სოფლიო ჩემპიონატზე წარმატების მიღწევას, თქვათ გაქვს გეგმებში გამარჯვება თუ თქვათ საპრიზო ადგილებზეც გასვლა იქნება შენ შემთხვევაში? ნებისმიერ შეჯიბრზე სადაც ვიღებ მონაწილეობას, იქ მე არ ფიქრობ რომ საპრიზო ადგილს ავიღებ, ყოველთვის მაქსიმალურად ფიქრობ რომ ოქროს მედალს ავიღებ და ეს ყველა სპორტსმენი რომელიც უნებრივია, ყველა ჩემპიონი რომელიც აქვს მოტივაცია იმას რომ გახდეს ჩემპიონი, პრიზიორობისთვის არავინ არის. პრიზიორობისთვის თუ ფიქრობ, ეს პრიზიორობაც
Da, ni se cam uzează. Rațiunea e că Olimpiada, tocmai tu Olimpiada, Olimpiada sportii să facă și tuari, ci de o băsuri. Nu e problemă, problema e că robi tico și grebdenen mere dat oves. Nu e ci de o băriți. Oela de virtuali, pentru noi mauli ci de o virtuali, atât scara de trofeul și cătare. Pirul a tăcut pe campionat, iar am dres. Dar sora de a mi ton cuia, o da să mai ci de o băsărtă și o Mindea, tu ai mindea, ketchot, ani statistici sunt mihedvit, izrde batuara, taubidan, mudhovna. Sakartveloshi, gansa cu trebuie gazrdiliat, ne-a zeptat și de rebit, imitor tu Adrian, Mihod Ahlo, imitor Simonacilic, SUK, Gazbek și Dahlo, sama s-a luat dat Simonacilic. Sakma au dizrdeba, am ușau da u pe regiune, pe periferie, pșit, da, zalian didi concurenția, Chuentanac, Radkmauda, Federații, Departamente, Statuton, Aton Tornicheri, Juazet, zalian gulis, Mira Tudgeba, zalian gulis, Gascuerci, da, maximalul, Harda Ceragox, Tauro Biscaro, maximalul, Tai Momoval Tauba, maximalul, Metat, Oșartul din sportit, da, Gaudine sportit. Cine mustaule bici sau mamă logic mă biraris? Cine mustaule bici sau mamă logic mă biraris? Cei care au fost campioni au fost în Nagrebi, Dgeba, Sakartulos, Nagrebi, Akedan, Sakmaut, Didi, Kotaguaks, Sakartulos, Nagrebi, Acharis, Nagrebs, Armut Genilida, Echau, Europa, campioni, te-ai spus, sunt Zadeba Midis, Sadat, Spirul, Europa, campioni, Albanici, Chatar, Deba, Kalak, Tiranashi, Sadat, Mim, Zaurul, cu Chueni, regiuni, Sami, sportsmeni. Îmi șem de cupe, așa că zdrăbe bis campionat iar se spune că europista este ati cicli ikneba septembrie spolom de da bolos noiembrie stuiesc tuar noiembrie și are sucoi osta sam slam delta. Am azi așa că zdrăbe să surcăv de, albat beurstuiesc mi s-a bat zihal. Da, beurstara fel vucev din masro, icon mi dan da sa hulebi. Șromele virat cum au unda, tau dirom surtunele, sta, tau se miznistui se bizolon, volonte, da, rastro, s-ar da. Nu, monat se mi-a sat, cum au unda, talian didin șoba, scham, halot și am uitat cu armii, ce va ies, ar mai treba. Virat cum au unda, talian didin șneloba, tu ares. Pătara bauși, talandia, s-ar nici n-au zis masro, zis masarci, de bauarci și, da, tu ares magalitate. Nacleba ta cu talanti, bolos, bolosul cu romiti harpic și, hoile, tnairia, da, meu picrop, upro, pentru armate basaxe, romeli tare și romeli, dar are romeli talanti, dar n-a clevat și romeli. Armate basaxe, și romeli. Da, am și de Batumis dramatului teatre, gastrolzea Taylorship, ehaki pirda pir, ceagurtveba, toti baramice, da, guetruis, turahteba, eik. Toti! Ogesalmebit, toti! Ogesalmebit! Aba guitarii rahteba, mac. Toti, gesmis, ce ai nicma? Tehnicuri harvezia, bodiș suhtit, ma pură băs. Sahi obi suhtit, da, tu cai? Mamu, manjala ze, nu ca să-mi dubit cu Kedeva nemuti ze, Mari Burduli, David Ciareli, da, Balșevi, da, mamu, da. Da, mogi mă bit, trans, ragate, da, ragate, da, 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 Italian Mihariarum, ce-am auzit, te-au auzit, am venit să-mi schimb de pilul la guardă. Mihariar, da, dar fiind în calul de bine, ce-am spus, am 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 spus, am
მოგესალმები. გამარჯობა. როგორია? ბარი, ჩვენ მოგვიწევთ, ჩვენ როგორი მოვიდნები გავს, იმიტომ რომ დავწერთ მაგას და გავუსვათ, რომ სულ ახალ შემოგვეს. ახალ როლზე და როგორც ნახავ, სამენა კომფორტულია შასვის. მოსალმები. ხო, ეს ხშემოგები იდეას მიმართვათ, კომფორტულია კანჩი და მდესალმები. არმატებები აუცილებლად. ამ სახიობებს კანჩი ინსტრუმენტზე და უცებ რომ შედიხარ, ნამდვილად არ არის კომფორტული, მაგრამ არის, ვიცი, უნდა გააკეთოს, სხვა გზა არ არის, მაგრამ როცა ყავს მე არა მაშინ თამამად გამამნავით და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხატო ჩემს კოლეგებს, ჩემს პარტნიორებს და მოლოდინი მე თქვენის კითხვას დავუბრუნდები, რომ მოლოდინი ძალიან კარგი გვაქვს, რადგან ბათუმის თეატრი ყოველთვის ღირსეულად აჩენს თავის თავს ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერ ქალაქში და იმედია რომ ამას არ გუყავართ. კი ბატონო. დავით ლექციაში. როგორ ახახ? დავით, უნდა თქვი ეგეთი ამე. გასტროლი როგორ ამეგობრებს ხოლმე ადამიანებს? Amazere mi-a dat o rațiune. Ai, zgazat, cu legumineul, cu bimbe, gasnova, ginda, unde ți-a făcut asta? Gastrole, ce au ce le გადახსენდება ყველაზე ისეთ დასამახსოვრებელი ფაქტი გასტროლთან. მე პირადად იუმორი, იუმორის რაიმე კურიოზი რა მოგახსენდა? მე ფაქტობრივად როცა გასტროლზე მივდივარ, რომ მხიარულება რა თქმა უნდა, ყოველთვის და ეს მანამდე აღნიშნე და ძალიან კარგია და ამას კურიოზი ქვია, როცა მოვედით რა კახეთში გასროზე, მოხდა ესეთი შემთხვევა, რომ გამიფუჭდა ავტობუსი და 5 სანტი ველოდებოდი, მომდენო ავტობუსს ოდეს ჩამოვიდა და კონკრეტულ ასე, მაგრამ აი კომფორტულად. აი ზა გადასარევად ის 5 სანტი ისე კარგად გავატარეთ, რომ აი არები დაგემშვიდობით, და წარმატებას უსურვებთ დრამატული თეატრის მსახიობს. მეგი, თუ იცოდი, რომ დღეს კუს საერთაშორისო დღე რომ ყოფილა. კი, ვიცოდი. მე ვიცი, რომ შენ კუ ყავდა, ხო? კი, მე ბავშვობაში კუ ყავდა და სასაცილო ისტორიაც გადამფუხდა თავზე. კუ როგორ შეიძლება ადამიანს დაგეკარგოს და აი მე დამეკარგა, მოკლედ, კუ რომელიც, არ ვიცი, ძალიან ნელა ცხოველი, ხო? სახელი რა ერქვა, საინტერესოა. აი სახელი არ მახსოვს, იმიტომ რომ ძალიან მალე დამეკარგა. აი ამიტომ დაგეკარგა, რომ სახელი არ გახსოვდა. ვიცი, თუ არ ცდები, აი ძალიან პატარა ვიყავი და ტორტილა ერქვა ბურატინოდან. კუ ტორტილა, კი. მოკლედ, მეგობრებო, დღეს, ესე იგი, კუს საერთაშორისო დღე ყოფილა. კუ გახლავთ, ესე იგი, დედამიწის ერთ-ერთი უძველესი ბინადარი, მიეკუთვნება რეპტილიების ჯგუფს. მეცნიერების აზრით კი ის დაახლოებით 200 მილიონი წლის წინ გაჩნდა. გამოდის, რომ დინოზავრების თანამედროვეც ყოფილა. კუ ძალიან ნელ მოძრაობასთან ასოცირდება, როგორც მე და მერი მთქვით, მაგრამ როცა საჭიროა, თურმე სწრაფადაც შეუძლია გადაადგილება. კუს სხეულის ტემპერატურა დამოკიდებულია გარემოს ტემპერატურაზე. შესაბამისად, ისეთ ზომიერ სარტყელში, როგორიც საქართველოა, ზამთარში კუ ძილქუშს მიეცემა. შესაბამისად, სწორედ ახლა ყოფილა ის პერიოდი, როცა კუ იღვიძებს და აქტიურ ცხოვრებას იწყებს. ამიტომ არ გაგიკვირდეთ, თუ ამ პერიოდში გაზაფხულზე კუ, მეგობრებო, შეხვდებათ. კუ სხვადასხვა სახეობისა, ყველაზე დიდი ყოფილა ზღვის კუ. ზოგიერთი მათგანის სიგრძემ შესაძლოა 2 მეტრს მიაღწიოს, ხოლო წონამ
400 კილოგრამსაც. მათი სიცოცხლის ხანგრძლივობა კი თქვენს წარმოიდგინეთ 160-დან 188 წლამდე მერყეობს. Თქვენ ახლა კადრებში ხედავთ სწორედ ამ გიგანტურ კუს. სხვადასხვა კულტურაში თურმე კუს სხვადასხვა დატვირთვა აქვს, მაგალითად ჩინელებისთვის კუ წმინდა ცხოველი ყოფილა და ის დღეგრძელობის, ძალაუფლებისა და გამძლეობის სიმბოლოა. Ძველ ეგვიპტეში კუ გავრცელებული იყო როგორც ხელოვნებაში, მას გამოსახავდნენ ხოლმე პირამიდაზე, კუს ჰქონდა ჯადოსნური მნიშვნელობა და ბოროტების თავიდან ასაცილებლად გამოიყენებოდა. Კუს ფორმის საკიტები ეკიდათ ეგვიპტურ სახლებში, ჰქონდათ კუს ფორმის ლარნაკები, დანები და ასე შემდეგ. Რაც ეხება საქართველოს, მეგობრებო, იმერეთში აღმოჩენილ კოლხურ სამკაულებში წარმოდგენილია ფრინველის გამოსახულებენი საყურები, სადაც კუს შეხვდებით. Ასევე სამაჯურები, ესე იგი კოლხურ ხელსაბამებზე ზოომორფული გამოსახულებების მთავარ მათ აგრეგატად გამოიყენება, ესე იგი ეს კუ, რომლის საშუალებას ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში გვაქვს რომ ნახოთ. ესეთი დატვირთვისაა მოკლედ ჩემო მერი კუ. Კი, ხშირად მხდება სამკაულებში კუ. სოფლიოს კულტურებში და მათ შორის საქართველოშიც. Კი, ბატონო. Ასე დავემშვიდობოთ ახლა ჩვენს მაყურებელს. დღეს ძალიან ბევრი ინფორმაცია გაგანდეთ და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.